გარემოს დაცვის სამინისტროში მოსწავლეებისთვის საჯარო ლექცია ჩატარდა. შეხვედრა გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის ინიციატივით მოეწყო. მოსწავლეებმა მიღებული ინფორმაციის საფუძველზე საქართველოს დაცული ტერიტორიებისა და ბიომრავალფეროვნების თემაზე ჩანახატები გააკეთეს. გარემოს დაცვის სამინისტროში საჯარო ლექციები ყოველკვირეულად ტარდება და მისი მიზანი საზოგადოებისთვის გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლებაა. ჩვენ რეგულარულად ხვდებით ბავშვებს, სხვადასხვა ასაკის ბავშვებს და მათთვის გასაგებ ენაზე და მათთვის გასაგები საშუალებებით ვცდილობთ ავუხსნათ, რა ვალდებულებები აქვს ადამიანს გარემოს მიმართ და რა გავლენა აქვს გარემოს ადამიანზე. მოვედით გარემოს დაცვის სამინისტროში, ვუყურეთ ფილმს, მოვისმინეთ ლექცია დაცულ ტერიტორიებზე. ჩვენ ძალიან მოგვეწონა და ეხლა რაც მოვისმინეთ ხარდავს. მათ ჩაუტარდათ სემინარი დაცული ტერიტორიების მნიშვნელობის შესახებ. სემინარების მიზანია მოსწავლეების გარემოს დაცვის ცნობიერების ამაღლება, მათი ქცევის შეფასება, საკუთარი პასუხისმგებლობის გაზრდა გარემოს მიმართ.